რა დაჩხუბობთ, რა გჭირა? პირველი ხანდაბარ მესრობა. ჯერ მერე მე უნდა. შენ დაისროლო? არქენ, არქენ, არ იჩხუბოთ, არა. რატო ისროლი, ვინ გითხრა ისროლიო? ვინ გითხრა? ვინ დაუფლება, იმიტომ არის, რომ ქურდი არის. მე თუ შენ, მე მილიცია ვარ. შენ ქურდი. მე ქურდი ვარ, დიახ. დედა და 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 რომ დაიჭრა კუტაში მათე დაშალ მათე დაიჭრა ტრაქში გაჭრილები მიყვავს საავადმყოფოში ერთად პიზდეს